BMG საქართველოს კიდევ ერთი გამარჯვება ჩინეთში განვიხილოთ პეკინის საერთაშორისო კინოფესტივალზე 10 მთავარი ჯილდოდან 4 ქართულ ფილმებს გადაეცა. კინოფესტივალის საუკეთესო მხატვრული ფილმი გიორგი ბარაბაძის ლუკა გახდა ამავე ფილმში. ქალის მეორეხარისხოვანი როლის საუკეთესო შესრულებისთვის კი ლია კაპანაძე დააჯილდოვეს. ფილმს სხვისი სახლი ასევე 2 პრიზი ხვდა წილად, საუკეთესო რეჟისორისთვის და საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრისთვის, ასევე რუსუდან გლურჯიძეს ჯილდო ცნობილმა ფრანგმა მსახიობმა ჟან რენომ გადასცა სხვათა შორის, რომელიც 2017 წელს პეკინის კინოფესტივალის საერთაშორისო ჟიურის წევრი გახდათ. გარდა ამისა, ციანციან ევარდ საუკეთესო მსახიობი ქალისთვის ნატო მურვანიძეს მიანიჭეს ფილმისთვის საშიში დედა. სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ, როგორც უკვე აღნიშნეთ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ხელშემწყობის სახელმწიფო პროგრამების მონიტორინგის ანგარიში წარადგინა. ნინო ლომჯარიას თქმით, საჯარო სექტორში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიდან მხოლოდ 55 ადამიანია დასაქმებული. დასაქმება საჯარო სექტორში დაახლოებით 46000 დასაქმებულიდან მხოლოდ 55 პირია დასაქმებული საჯარო სექტორში. უკიდურესად მწირია კერძო სექტორში დასაქმებულ პირთა რაოდენობრივი მაჩვენებელიც, კერძოდ დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში დასაქმებულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა რაოდენობა 2017 წელს მხოლოდ 101 შეადგინა, აცხადებს ომბუდსმენი. ჩვენ ცხადია მივადევნებთ თვალყურს ამ მიმდინარე მოვლენებს და სასარგებლო ინფორმაციას ცხადია გაგაცნობთ პირდაპირ ეთერში. ეკაბესელია საქართველოს დელეგაციის წევრებთან ერთად 23-25 აპრილს სასამართლო რეფორმის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის აღსრულების პროცესში გამოცდილების გაზიარების მიზნით სლოვენიას ვიზიტით ეწვევა. დელეგაციაში შედიან ასევე პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე თამარ ხულორდავა, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე, იუსტიციის მინისტრის მოადგილე მიხეილ სარჯულაძე და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები. ვიზიტი ევროკავშირის საქართველოს პროგრამის სასამართლოს მხარდაჭერის პროექტის მხარდაჭერით ხორციელდება და სასამართლო რეფორმის საკითხებს შეეხება. შეხვედრები გაიმართება სლოვენიის პარლამენტის მართლმსაჯულების კომიტეტის პრეზიდენტთან, მართლმსაჯულების საბჭოს პრეზიდენტთან და ვიცე-პრეზიდენტთან, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარესთან, იუსტიციის მინისტრის მოადგილესთან, სადისციპლინო სასამართლოს პრეზიდენტთან, ასევე მართლმსაჯულების საბჭოს გენერალურ მდივანთან, სლოვენიის მოსამართლეთა ასოციაციის ყოფილ თავმჯდომარესთან და ევროკავშირის პროექტის საერთაშორისო ექსპერტთან. და საამაყო სიახლე გარდიანმა გამოაქვეყნა ვრცელი სტატია სათაურით ევროპის 20 შესანიშნავი ტბა და მთა დასასვენებლად, სადაც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მხარე სვანეთი მოხვდა. სტატიას ძალიან მოკლე შესავალი აქვს, სადაც წერია, რომ ზაფხულის არდადეგებზე დასვენება მხოლოდ ზღვაზე არ არის შესაძლებელი და შემდეგ თავაზობენ 20 მთიან ადგილს, სადაც ზაფხულის მშვენივრად გატარებაა შესაძლებელი. საქართველოს ამ სიაში მეხუთე ადგილზე მოხვდა. ქვესათაურში ასევე სვანეთის ნაცვლად წერია ალტერნატიული ალპები საქართველო. აღწერაში კი წერია, რომ სოფლიდან სოფელში ფეხით მოგზაურობისას სვანეთში მდებარე ულამაზესი კავკასიონის მთები მნახველებს დააფიქრებთ თუ რატომ იწუხებდნენ ისინი თავს აქამდე ალპებში მოგზაურობით. ასევე ხაზი აქვს გასმული ქართულ სამზარეულოს და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ნათქვამია, რომ რეგიონში საკვები საკმაოდ იაფია. რა თქმა უნდა, ვებგვერდს არ გამორჩენია ადგილობრივების სტუმართმოყვარეობაც, ძალიან გვახარებს ეს ფაქტიც. სასარგებლო ინფორმაციის სახით კი წერია, რომ ღამის გათევა სახლის ტიპის სასტუმროებში არის შესაძლებელი და თან მოცემულია ავიაკომპანიის ვიზიარის ბილეთის ფასიც. გვახარებს თითოეული ასეთი სტატია ცხადია ჩვენს ქვეყანაზე და არ გამოგჩენია არც ერთი ჩვენს პროექტებში. დრეზდენში მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალი გაიმართა, რომლის ფოკუს ქვეყანაც წელს საქართველო გახდა. ამის შესახებ საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრი წერს. ფესტივალის კინოპროგრამაში იყო თამთა გავრიჩიძის სოვდაგარი, მარგო ზუბაშვილის ანა იძინებს მზე, დეა გულუმბეგაშვილის უხილავი სივრცეებიც აქვე, ალექსანდრე კობერიძის ნეტა ვაღარაც დროს მოვიდეს ზაფხული, დავით მესხის და სალომე მაჩაიძის ურბანული კოლაფსი და ზაზა რუსაძის ნაკეცები და ბზარები. საბავშვო პროგრამაში კი ნაჩვენები იქნება ანა ჩუბინიძის ანიმაციური ფილმი ჯიბის კაცი. ინდუსტრიულ სექციაში პროდიუსერმა მარიამ კანდელაკმა წაიკითხა ასევე მოხსენება ქართული ანიმაციის შესახებ. აღსანიშნავია ისიც, რომ ფორუმის ფარგლებში უკვე შედგა კიდევ ერთი ქართველი რეჟისორის გიორგი ვარციმაშვილის მოკლემეტრაჟიანი ფილმის იყო ერთი კაცის ჩვენება და არ გამოგჩენია ცხადია ეს მნიშვნელოვანი მოვლენაც. ირანში მორალის პოლიცია ქალს ძალის გამოყენებით აპატიმრებს იმის გამო, რომ ის ქუჩაში ჰიჯაბის გარეშე გამოვიდა. დაკავების კადრები სოციალურ ქსელში გავრცელდა, როგორც რადიო თავისუფლება წერს. ვიდეო თავდაპირველად გაავრცელა მასიხ ალინეჯადმა, რომელიც ქალებისთვის სავალდებულო ჰიჯაბის წინააღმდეგ აწარმოებს კამპანიას. ალინეჯადი რადიო თავისუფლებასთანაც თანამშრომლობს. მორალის პოლიციამ სინანული გამოთქვა მომხდარის გამო, შინაგან საქმეთა მინისტრმა გამოძიების დაწყების ბრძანება გასცა და აუცილებლად მოგაწვით უკვე მომდევნო ინფორმაციას ქალების ნარატივის სერიალში. 10 ლიმუზინი და ყვავილების კოტეჯი ლონდონში ბოშა ბარონესა დაკრძალეს 73 წლის მერი სმიტი დასავლეთ ლონდონიდან, რომელმაც დატოვა 25 შვილიშვილი და 9 შვილთაშვილი ლონდონში
პომპეზურად დაკრძალეს. ამის შესახებ Gate West London-ი წერს, მერი სმიტის დაკრძალვის ცერემონია, რომელსაც ბოშა ბარონესას უწოდებდნენ, როგორც უკვე მივხვდით, შედგებოდა 10 ლიმუზინისა და 7 სატვირთო ავტომანქანისგან, რომელზეც ყვავილები იყო, ასევე დეკორატიული ყვავილებით გაფორმებული გახდათ ქალი საყვარელი ნივთები, მათ შორის შანელის ლაქები და Famous Cruises ვისკი. ბოშა ქალი ოჯახთან ერთად ლონდონში 1991 წელს დასახლდა, მას უყვარდა ადგილობრივი კაზინო და პაბები. კიდევ ერთი ინფორმაცია, მსოფლიოში ყველაზე ასოკვოვანი ადამიანი გარდაიცვალა, ნაბიტა ძიმა 118 წლის იყო და იაპონიაში ცხოვრობდა. ამის შესახებ ABC წერს. აღსანიშნავია, რომ უხუცესი ქალი ბოლო პერიოდში ავადმყოფობდა, ამიტომ მიმდინარე წლის იანვრიდან საავადმყოფოში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ გახლდათ. ქალს 160 შთამომავალი დარჩა, ის 1900 წლის 4 აგვისტოს დაიბადა. ცნობილია, რამდენი ხანი უნდა იკვებებოდეს ბავშვი ბუნებრივი კვებით. პედიატრები დიდი ხანია შეთანხმდნენ, რომ ბავშვის ჯანმრთელობისთვის დედის რძე შეუცვლელია, თუმცა არის შემთხვევები, როცა ბავშვი ან საერთოდ ვერ იღებს დედის რძეს, ან ძალიან მცირე დროით იკვებება და დედებისთვის მთავარ კითხვად რჩება, მაინც რამდენი ხნის განმავლობაში უნდა იკვებოს ბავშვი დედის რძით. ამის შესახებ მშობლები ჯი დედებს თავაზობს რჩევებს. თანამედროვე პედიატრები, დიეტოლოგები და ძუძუთი კვების სპეციალისტები დედებს ურჩევენ, რომ ბუნებას უფრო უნდა ენდონ, ვიდრე კალენდარს. მათი აზრით, 1 წლის ბავშვებიდან ძალიან ცოტა თუა ფიზიოლოგიურად მზად, რომ ბუნებრივი კვების გარეშე იცხოვროს. ამასაკის ბავშვს ჯერ კიდევ იმუნური მხარდაჭერა სჭირდება, რომელსაც ძუძუთი კვებისას იღებენ. აღმოჩნდა, რომ არც ქალის ორგანიზმისთვისაა სასიკეთო აჩქარება და აჯობებს რძის გალევის პროცესი ბუნებრივად დასრულდეს. ამასობაში მერილენდის უნივერსიტეტის მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ 50 წლამდე მწველებისთვის ინსულტის რისკი იზრდება, ამასთან ტვინში სისხლის მიმოქცევის დარღვევის ალბათობა მოწეული სიგარეტის ღერების პირდაპირ პროპორციულად მატულობს. კვლევის შესახებ ინფორმაციას ევროკალერტი ავრცელებს და ამ კვლევაში მონაწილეობას 15-დან 49 წლის 615 კაცი მონაწილეობდა, რომლებმაც უკანასკნელ 3 წელიწადში ინსულტი გადაიტანეს. შედარებისთვის მათ 530 ჯანმრთელი კაცი აიყვანეს, მოხალისეები 3 ჯგუფად დაყვეს: მწველები, ყოფილი მწველები და არამწველები. ამასთან მხედველობაში მიიღებოდა ისიც, თუ რამდენ ღერს ეწეოდნენ დღეში. გაირკვა, რომ ინსულტის რისკი მათთვის, ვინც დღეში 11 ღერზე ნაკლებს ეწევა, 46%-ით მაღალია მათთან შედარებით, ვისაც არასდროს ჰქონია ეს მავნე ჩვევა. მათი რისკი კი, ვინც დღეში 2 კოლობს და მეტს ეწევა, 5-ჯერ მეტია. საერთო ჯამში კი მწველებისთვის ინსულტის რისკი 88%-ით მაღალია არამწველებთან შედარებით.